პოლოდღეებში განათლების სამინისტროს განვითარებულმა მოვლენებმა განათლების სისტემაში არსებული მნიშვნელოვანი პრობლემები წარმოაჩინა. რაზეც არ უნდა იყოს საუბარი, საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც უშუალოდ განათლებას უკავშირდება. მატრიცაში გამოსტების ეროვნული ცენტრის მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასებას პისას ყოფილი ეროვნული მენეჯერი ნათია მჟავანაძე. Დაგამშვიდობისა ნათია, სიტყვა ყოფილი ძალიან ცუდა ჯერს, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გვაძლევს საშუალებას უფრო ღიად მივიღოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა სკოლებში განათლების მიხედვით. მე მქონდა საშუალება გადამეხედა ამ ანგარიშისათვის და სიმართლე გითხრათ, ძალიან წუხარ, რომ მხოლოდ ამ ამბების შემდეგ დავინტერესდი რა ხდება საგანმანათლებლო სისტემაში, მაგრამ შედეგები შემაშფოთებელია რბილად, რომ ვთქვათ. ესეთ რა არის, არამედ თქვენ დაინტერესდით მოგვიანებით, ზოგადად თავიდანვე ამ კვლევების პრობლემა ის იყო, რომ არავინ არ ინტერესდებოდა ამით, განსაკუთრებით ისინი, ვისაც ეხებოდა ეს. მინდა გითხრათ, რომ თავიდან როდესაც დაიწყო 2006 წელს, ეს იყო აბსოლუტურად გააზრებული გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პოლიტიკურად არ იყო ძალიან მისაღები. შეგახსენეთ, რომ კახალომა ის საერთოდ მაიამი მინოშვილის ინიციატივა იყო ეს ყველაფერი, რაზეც მაშინდელი მინისტრი დათანხმდა, თუმცა ეს არ იყო პოლიტიკურად მომხიბვლელი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მაშინაც მოლოდინი იმის, რომ მოსწავლეები აჩვენებდნენ ძალიან კარგ შედეგებს, არ ყოფილა. თუმცა იქ მოდი რომ გაიგოს მაყურებელმა რაზეა საუბარი, მე და თქვენ წაგვაქვს საკითხული ანგარიში, მაგრამ დარწმუნებული ვარ ჩვენ მაყურებლის დიდ ნაწილს არ აქვს. რა შედეგებს აჩვენებენ ჩვენი მოსწავლეები ეს საერთაშორისო კვლევებში? დაახლოებით რაზე გვაქვს საუბარი? ესე იგი პირველი კვლევა, რომელშიც საქართველოს მონაწილეობა მიიღო, ეს არის პირლსი, ანუ მოსწავლეთა წიგნიერების კვლევა, რომელიც ტარდება მეოთხე კლასელი მოსწავლეებისთვის. აქ იყო საკმაოდ ცუდი შედეგი, იყო ბოლოდან მეოთხე ადგილზე გავედით. სულ რამდენი ქვეყანაა? დაახლოებით 50-მდე. 50. შემდეგ იყო ტიმსი, რომელიც არის მოსწავლეთა მიღწევებს აფასებს მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში, აქაც ეს მეოთხე და მერვე კლასში ატარდება. და ბოლოს, რასაც მოყვა ეს ერთი ამბავი დეკემბერში, ეს არის პიზა, რომელსაც ჩვენ შევარდით 2009 წელს, 2009 პლუსის ფარგლებში, რომელიც აფასებს 15 წლის მოზარდების ცოდნასა და უნარებს მათემატიკაში, საბუნებისმეტყველო საგნებში და წიგნიერებაში. თუმცა იმ ორი კვლევისგან განსხვავებით, ეს ბოლო უფრო არ არის მიბმული სასწავლო გეგმებზე და ცდილობს დაადგინოს, რამდენად ამზადებს სასწავლო ზოგადი განათლება ადამიანს სრულფასოვანი ზრდასრული ცხოვრებისათვის. მომავალი ცხოვრებისთვის. და რა მივიღეთ? მოდი 15 წლის ბავშვებზე ვისაუბროთ, მე თქვენ მეოთხე კლასელი პატარები არიან და კიდე რაღაცის გამოსწორება შესაძლებელია. პიზაში 2009 წლის კვლევაში მონაწილეობდა, ჯამში ეს იყო ორად გაყოფილი კვლევა, მაგრამ ნუ ჯამში მონაწილეობდა 74 ქვეყანა. აქედან ესე იგი წიგნიერებაში საქართველო გავიდა 67 ადგილზე, მათემატიკაში 62-ზე და 79-ზე საბუნებისმეტყველო საგნებში. ანუ ბოლო ათეულში ვართ ყველა მხრივ. ხო. რეფორმები. ესეთ როგორ არის ზოგადად ესეთ ნეგატიურ ერთი შეხედვით ძალიან კატასტროფულ შედეგებს შეიძლება ორნაირად მოვექცეთ. არის ჭკვიანი ადამიანების მიდგომა და არის ნაკლებად ჭკვიანი ადამიანების მიდგომა. ჭკვიანი ადამიანები ამ ყველაფერს იყენებენ იმისთვის, რომ დაგეგმონ ისე განახორციელებული რეფორმები და განავითარონ, გაითვალისწინონ ეს ეროვნულ სტრატეგიაში და ასე შემდეგ. არის ნაკლებად ჭკვიანი ადამიანების მიდგომა, რომლებიც ცდილობენ ეს ყველაფერი დამალონ. ჩვენ როგორც მოვიქეცით? ჩვენ როგორ მოვიქეცით? თქვენი თქვი, ჩვენ როგორ მოვიქეცით? ჩვენ როგორ მოვიქეცით? ჩვენ გქონდა ძალიან რთული ამბოლ დღეებში ძალიან ბევრს ვლაპარაკობთ იმაზე, როგორი რთული ცხოვრება გქონდა ბოლო პერიოდში გამოსტების ეროვნულ ცენტრში. ეს შეეხო კვლევებსაც, თუმცა ეს არ გახმაურებულა აბსოლუტურად გააზრებულად, იმიტომ რომ ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად იქ შიგნით ვემუშავა და დაგვერწმუნებინა ადამიანები, იმიტომ რომ ოდესაც მითხარ დაპირისპირებაზე ძალიან რთულია, ძალიან ბევრი მომენტი ერთვება და ძალიან რთულია მე გადაარწმუნო ეს ადამიანები. და ჩვენ მაიამი მინოშვილი ძალიან გავთრებით ისავ და ამ ყველაფერს, იმიტომ რომ
იგი დარწმუნებულია და ჩვენი გუნდი მთლიანად რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ქვეყნისთვის. თუმცა მე ამაზე იყო საუბარი, რომ კუთხოვეს არ გამშღავნებულიყო პიზა 2009. ნათია, ცოტა ეხა პისა სიტყვა ეს რაღაც თული სიტყვებია. ბუნდ პირდაპირ ვთქვათ თქვენ როგორც ერთი ჩვეულებრივი რიგი ადამიანი რომელიც მუშაობთ განათლების სისტემაში ეთყობათ ჩვენ ბავშვებს რომ ისინი აიცი სიტყვა ჩამორჩენილი შეიძლება ზედმეტია მაგრამ ეს მონაცემები რაღაც ისე აქვს ანუ ჩვენი განათლების სისტემა არ იძლევა ცოდნას ამის თქმა შეიძლება ყველა ამ ტესტის ამ კვლევის მიხედვით არა საკმარის ცოდნას იძლევა სხვებზე უარეს ცოდნა როგორი ფორმულირება შეიძლება გაკეთდეს ამ კვლევის მიხედვით შეიძლება ითქვას რომ ჩვენს მოსწავლეებს და ჩვენს საგანმანათლებლო სისტემას აქვს პრობლემები რომელთა შეეულა შეიძლება იმიტომ რომ მე როგორც ვთქვი ძალიან ბევრი ხრი შეიძლება ამ ყველაფრის გამოყენება გარდა იმისა რომ ეს გვაჩვენებს თქვა სადვარდ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება გვაქვს როგორც მოგეხსენებათ ეს კვლევები არის ციკლური ხასიათის მეორდება რამდენიმე წელიწადში ერთხელ და საშუალებას იძლევა დავინახოთ ტენდენციები და შესაბამისად უფრო მეტად დავეხმაროთ იმ მიმართულებებს სადაც ჩამორჩენა გვაქვს ეგარიდე ერთი კითხვა მაქვს აი იცით რა არის მე მესმის თქო ეს არგუმენტი აქ იყვნენ თქვენი კოლეგები რომლებიც წამოვიდნენ სამსახურიდან და მათ მოიყვანეს არგუმენტად რომ თქო არ დაუპირისპირდნენ თქო მინისტრს თავის დროზე რაღაცა თემასთან დაკავშირებით იქიდან გამომდინარე რომ მათ ჩათვალეს რომ მათი იმ დროს სამსახურიდან წამოსვლა ბევრად უფრო მეც გააფუჭებდა ვიდრე მათი იქ დარჩენა თუნდაც ამ რაღაცის დაფარვის ხარჯზე. აქაც ახლა იგივე შემთხვევაა, ხო, ეს არის დეკემბრის მონაცემები. ამის შემდეგ რამდენადაც მოხდები დიმიტრი შაშკინმა საერთოდ უარი თქვა ამ პიზაში მონაწილეობაზე, მან განაცხადა, რომ ძალიან საინტერესოა, რომ ის თვლის, რომ პიზა არის არასამთავრობო ორგანიზაცია და ეს კვლევა რაღაცა საერთაშორისო. იქ რამდენიმე რამ. კი ბატონო, დავნებოთ ამას თავი. თქვენც იგივე სამომთ ახლა თქვენ ჩათვალეთ, რომ არ ღირდა ამის გამწვავება. რეალურად კი რა გამოვიდა? მაინც უმუშევარი ხარ თქვენც, ის თქვენი კოლეგებიც, ხო? და ეს ისევ ისე დარჩა. ხო არ ჯობდა რომ თავის დროზე გეთქვათ, რომ აი ხალხო ესეთი ამბავი გჭირს. რაღაც არ მიდის კარგად ამ განათლების სისტემაში, პრობლემებია. კი ვსაუბრობთ რეფორმებზე, მაგრამ რეფორმები მე შეიძლება ვწდები, მაგრამ განათლების რეფორმები საბოლოო ჯამში იმაზე არ არის მიმართული, რომ კორუფცია აღმოიფხვრას განათლების სისტემიდან. ეს ერთი ნაწილია მხოლოდ. ხო განათლების სისტემის რეფორმირების მთავარი მიზანი არის რომ ბავშვებმა მეტი ისწავლონ და უკეთ ისწავლონ. თუ კი ეს არ ხდება, რა მნიშვნელობა აქვს მე გამოსტებზე ისინი ფთამსი ხდიან თუ არ ხდიან. თუ კი არაფერი არ იცი, რა ხთამი უნდა გადაიხადო, ან თუ იცი, რა ხთამი უნდა გადაიხადო. გავგებარ სიტუაციაში შევედი. ეხლა შევედი, ეხლა სადავართ. პისა არა გვაქვს, თქვენი აღარა ხართ, აღარავინ ამაზე ხმას აღარ ამოიღებს, რეფორმები გრძელდება, ტელევიზორში ამას ვისმენთ და ნუ ბავშვებმა არაფერი არ იციან, როგორც აღმოჩნდა. მეცით როგორ არის მიუხედავად იმისა რომ მინისტრმა უარი თქვა ჩვენ 2012 წლის ანუ მეორე კვლევა ფაქტობრივად მზად ჰქონდა ჩატარებულიყო საცდელი კვლევა და მემზადებოდით ერთ თვეში უნდა დაწყებულიყო ძირითადი კვლევა ეს არ ამარტო თქვა ადამიანების შრომასთან იყო დაკავშირებული არამედ დაკავშირებულიყო ფინანსებთანაც რა თქმა უნდა თუმცა ჩვენ 2009 წლის ანგარიშზე ვმუშაობდით ამავდროულად. ეს გარდა იმისა, რომ ქვეყნება საერთაშორისო ანგარიში, რაც თქვენ გაეცანით, ქვეყნება ეროვნული ანგარიში, სადაც ჩანს რეკომენდაციებიც. ხდება ქვეყნის შიგნით მდგომარეობის გაანალიზება და გამოსების ეროვნულ ცენტრში ჩამოყალიბდა რაღაცნაირი ტრადიცია ამ ანგარიშების მომზადების დროს. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დავეხმაროთ მასწავლებლებს, ვცდილობდით ყოველ შემთხვევაში. რეკომენდაციების ნაწილი, გარდა ამისა, აი თქვა წიგნიერების კვლევა რო ვახსენეთ, იქ როცა მიუხვდით რომ ძალიან ცუდი სიტუაცია არის, მე ჩვენივე ინიციატივით გამოსების ეროვნული ცენტრის გამოცემა არსებობს ესეთი ქრესტომათია მასწავლებლებისთვის, როგორ ვასწავლოთ კითხვა. ანუ მუშაობდით ამაზე მუდმივად და ასევე იმედი გქონდა რომ როდესაც 2009 პლუსის შედეგებზე გავაგრძელებდით მუშაობას ესე შიგნითვე ოდესღაც რამდენიმე წელიწადში თქვენ მოგეხსენებათ რომ რაღაცა ცვლილებები ხდება ხოლმე ხშირად ეს გახდებოდა საჯარო და მკვლევრებს შეეძლებოდათ გამოეყენებინათ ეს ინფორმაცია და ეს არ იქნებოდა დაკარგული ანუ თლად უაზრო ეს გაჩუმება არ იყო იმიტომ რომ ჩვენ მეპირადად მუშაობდი 2009 წლის ანგარიშზე, რომელიც
იქნებოდა ოფიციალური დოკუმენტი, ჩვენ ამას მივცემთ, ვთქვათ, ვაჩვენებდით სამინისტროს და შემდეგ, როდესაც ვთქვათ, იქნებოდა კეთილი ნება, ოდესმე დიდი იმედი ჰქონდა, რომ ეს გახდებოდა საჯარო. საჯარო. კარგი, ერთი კითხვა მაქვს ნათია. ეხლა რა პერსპექტივა აქვს ყველაფერ ამას და რა პერსპექტივა აქვს პირველ რიგში ბავშვებს? რამდენად რეალურია, რომ ეს მდგომარეობა გამოსწორდეს? ის, რაც ამ ანგარიშია მოყვანილი, შეიძლება ეს არ არის კატასტროფული მდგომარეობა, როგორც თქვენ ბზანით. ყველაფერი გამოსწორებადია. თავისთავად ცხადია, მეტყვის ახლა წიგნიერების დონის ამაღლება შეიძლება რაღაცნაირად, შეიძლება გაიზარდოს, თქვა, ბუნების მეტყველების გაკვეთილების საათები და ამით გამოსწორდეს მდგომარეობა. ანუ რაღაცა გზები ამისთვის არსებობს, მაგრამ რამდენად რეალურად გეჩვენებათ იმ პირობებში, რა პირობებშიც ეხლა თქვა განათლების სამინისტრო გულწრფელად გითხარით, იქ აღარ მუშაობ და აღარ ამინდა. ძალიან გულწრფელად რომ თქვა, მე მგონია რომ ასეთი მართლობის პირობებში ეს არ არის შესაძლებელი საერთოდ, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც თვალს ვერ უსწორებენ შედეგებს, ადამიანები, რომლებიც იტყუებიან, მოდით ესე ვთქვათ, 2 დეკემბერში გამოქვეყნდა კვლევის შედეგები, ზუსტად დეკემბერში უარი თქვა მინისტრმა საერთაშორისო შეფასებაზე, თქვა რომ გადავდივართ ეროვნულ შეფასებაზე და აღმოჩნდა რომ იქ საუკეთესო შედეგები გვაქვს. ანუ ჩემთვის ეს იყო ტყუილი, იმიტომ რომ მე არ ვიცი მეთოდოლოგია, მე არ ვიცი არანაირი მონაცემები გარდა იმისა, რომ 75%-მა მიიღო საუკეთესო შეფასება და მე ვიცი ერთი რამ, მოსწავლეებმა, რომლებმაც პირველ კლასელებმა, რომლებმაც სექტემბერში ან ოქტომბერში დაიწყეს ამ ასოების ცნობა, დეკემბერში პასუხეს კითხვაში, წაიკითხეს კითხვები, გაიაზრეს და გასცეს გააზრებული პასუხი. ეს ჩემთვის არის ნონსენსი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს გაყალბდა და ნუ პრინციპში შეესწროს? ხო, ამის ძალიან სერიოზული ალბათობა არსებობს. გარდა ამისა, ზოგადად როცა ეროვნულ შეფასებებზე ვლაპარაკობთ, ეს არის მეთოდი შეაფასო შენი შიდა პოლიტიკა. მაგრამ როდესაც და თუ თქვა ამას გამოიყენებ იმის ინდიკატორად, რამდენად წარმატებულია შენი მოსწავლეები, შენ ვარდები გლობალური კონტექსტიდან. ანუ შენ არ იცი იგივე მეთოდით, იგივე თქვა ინსტრუმენტები არ იცი ვის ედრები ელემენტარულად ასე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ანუ ეს ორი ურთიერთშემავსებელი რამ არის, მაგრამ ურთიერთ გამომრიცხავი არანაირად არა. ძალიან დიდი მადლობა ნათია.